ყოფრინდან. აა მეთქი. მე. ჩართე, მიდი, ჩართე. ჩართე ეგ, ჩართე. ჩართე, ჩართე. ქალაქს გადაუფრინოს, მოიცა. ა ყველაზე მთავარია რომ ცხოველები არ დაზარალდნენ. მატარებელს გადაყავს იშვიათი ცხოველები, ჟირაფი და ზებრა. ო, არ დაიშალონ, ფუტკარი დაინო, სად არის? აი ეს სატვირთო მოდის რომ ააწყოს ეს, გააკეთოს ყველაფერი. დაუყაროს ტრაქტორს მასალა. ამაუ, დაანგრია ყველაფერი დრაგონმა. დე, დე, როგორი ფეხებია. ხო, მაგრამ რატო ანგრევ? დე, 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 კუდი. კაი, всё, მოხტეს ახლა ეგ დრაგონი და ააწყვე, მიდი. ააწყვე როგორც იყო ეგ. დე. ხო, ხო უნდა ვითამაშო. ხო, მაგრამ სულ დავანგრიოთ მთელი ქალაქი? მერე ააწყვეს ეგ. აა, თავიდან? ხო, მერე თავიდან. აუ, ნახე, ესე იგი ჩვენ ქალაქში კარგად ნახეთ ჩვენი ქალაქი, გაიმახსოვრეთ როგორი იყო, თორე გიგანტური დინოზავრი თუ დრაგონი შემოგვესია, ორენჯ დრაგონი. მაქსო, რა უნდა ამ დრაგონს? რაღაც ესე ათქმევინე დე. არა, ჩამბარდით ყველა, თქვა დე. არ იცის ამან რა ქალაქი. აბა რა იცის? დაანგრევა მარტო? ხო. მკვდარი დინოზავრი, ფრინავი დინოზავრი მკვდარია აქ. რაიმე ფირნავ დინოზავრი განადგურდა. ეხლა აი, სხვა ანგრევს მოიყვანე. ქალაქს. სხვა მოიყვანე მაგის დასახმარებლად. დრაგენი ანგრევს ქალაქს. გადავარდა, ეი, რედ დრაგენი. ნახე ნაგვის მანქანა, ნახე და მოდი და შემოესია. ტრაქტორ, მიდი აი ეგ გადააგდე. ყოჩაღ, რაკტერ, ყოჩაღ, შენ ჩვენ გადაგვარჩინე. ეს ამოყირავდა ეს მანქანა, ნაგვის მანქანაც დაეცა. გასწორებ, რაკტერ, ყოჩაღ, ყოჩაღ. რა უშველის ზარალი ძალიან დიდია, რა უშველის ჩვენ ქალაქს. აი პოლიციის მანქანაც ხიდზე ამოყირავდა, ოი რა საშინელება მოხდა. მიწისძვრაზე უარესი. რაპტერ გვიშველე. ყოჩაღ, რაპტერ, ყოჩაღ. ქალაქიც აღვადგინო? ქალაქი როგორ იყო? როგორ იყო? ეხა მე დავიწყებ აღდგენას, კარგი? აი. მოდი აღვადგინოთ, მაქსო. აი. ეს ამ. ჭამის დრო გაქვს? ჯერ პირველ რიგში გზა უნდა აღვადგინოთ, იმისთვის რომ ქალაქი აღდგეს. მოდი, მაქსო. აჰა. ხიდი აღვადგინე. ეხლა გზა.